აქტუალურ პოლიტიკურ თემებზე. ახლა ჩვენ სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. ანრი ოხანაშვილი შემოგვერთა პირდაპირ ეთერში. Მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. პირველ რიგში დავიწყოთ პრემიერის ვიზიტით და გაუქმებული მოსაწვევით. როგორ აფასებთ იმ მოცემულობას, რაც ჩვენ ნახეთ გუშინ და რას უკავშირებთ შეერთებული შტატების ადმინისტრაციის ამ ქმედებას? პასუხი პრინციპში ყველა ვნახეთ, რომ საქართველოში ანტიდემოკრატიული ქმედებები გამძაფრდაო. მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის, მივესალმები ჩვენ მაყურებელს. რაც შეეხება პრემიერის ვიზიტს, თქვენ და ჩვენმა საზოგადოებამ ყველა მოისმინა ბატონი პრემიერის გზავნილები, რომ მშვიდობას ალტერნატივა არ აქვს, გზავნილები ჩვენ აფხაზ და ოს ძმებთან და დებთან დაკავშირებით, თუმცა ეს ბევრს არ მოეწონა. როგორც ჩანს, ბევრისთვის, ამ შემთხვევაში რადიკალებისთვის, კოლექტიური ნაციონალური მოძრაობისთვის, მშვიდობას აქვს ალტერნატივა და ეს მათთვის არის, რა თქმა უნდა, ომი. რაც შეეხება იმ გადაწყვეტილებას, რომლის მომსწრენი ჩვენ ყველანი გავხდით, ეს გადაწყვეტილება ერთი მხრივ არის პრიმიტიული და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, არის არასერიოზული. მითუმეტეს იმ ახსნის შემდგომ, ჭალებში ახსნის შემდგომ, რაც ჩვენ მოვისმინეთ, რომ ჯერ მიიწვიეს, შემდგომ მათი გაგებით ანტიდემოკრატიულ ნაბიჯებზე თურმე გაიგეს და ამის გამო არ მიიპატიჟეს. სამ დღეში გაიგეს, ასე გამოდოდა. ეს ამიტომ ამბობ, ეს არის ერთი მხრივ პრიმიტივიზმი და მეორე მხრივ, რა თქმა უნდა, ეს არის სამწუხარო და არასერიოზულობა. ასე მოექცე ოკუპაციის პირობებში მყოფი ქვეყნის პრემიერს, ეს ნიშნავს დამოკიდებულებას ჩვენი ქვეყნისადმი, ეს წარმოაჩენს დამოკიდებულებას ჩვენი ხალხისადმი და იმ პირობებში ცხოვრების საზოგადოებისადმი, რა პირობებში ჩვენ გვიწევს ცხოვრება ოკუპაციის პირობებში. და ყველაზე მძიმე კიდევ არის ამ ყველაფერში ის, რომ აი ეს რადიკალი ოპოზიციონერები თავს რომ იწონებენ პატრიოტულობი, პატრიოტული განცდებით, სამშობლო სიყვარულით, თითქოს არც ერთი მათ შორის არ აღმოჩნდა, რომელიც დაბედავდა და იტყოდა იმას, რომ ეს დამოკიდებულება არ შეეფერება ჩვენ ქვეყანას და მათთვის მიუღებელია დამოკიდებულება ოკუპაციის პირობებში მყოფი ხალხისთვის, რომ ამ ქვეყნის და ხალხის ლიდერს, გუნდს, რომელიც ჩვენი საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობით იქნა არჩეული და აქვს მხარდაჭერა, ასეთ დამოკიდებულებას ავლენ ამ გუნდის ლიდერის მიმართ. ვერც გაბედავდნენ, სწორედ ამიტომ არიან ეს ხალხი უსამშობლოები, რომ მათ არ აქვთ განცდა სამშობლოსი და მათ არ აქვთ განცდა არც პატრიოტობის და რა თქმა უნდა მათ არ შესტკივათ ჩვენი ქვეყნის ხვალინდელ დღეზე გული. შესაბამისად, ამ ქცევას ხომ თავისი ახსნა აქვს და მიზანი აქვს. ეს არის საჯაროთაც ითქვა ერთგვარი მარშველი რგოლი ოპოზიციის მიმართ. აი ამ პრობლემაზე რას ფიქრობთ? ასეთ ჩარევაზე ქვეყნის ფარგლებს გარედან და ეფექტი თუ ექნება ამგვარ დახმარებას ბჭყალებში? რა თქმა უნდა, ეს არის სხვა მხრივ ასევე პირდაპირ სივრცის შექმნა რადიკალი ოპოზიციისთვის, რომ მათ მიეცეთ სასაუბრო თემა. და თქვენ ნახეთ, როგორი აჟიტირებით, როგორი ანგაჟირებით, როგორი სიხარულით მათი ქვეყნის პრემიერთან დამოკიდებულებაზე საუბრობდნენ. როგორი ანგაჟირება და როგორი სიხარული იყო ამ ყველაფერში. რა თქმა უნდა, ეს მათ ვერაფერს ვერ შემატებს. ეს არის აბსოლუტურად ფუჭი გასროლა, ეს არის მორიგი ფუჭი გასროლა და რა თქმა უნდა, ოპოზიციას, რომელსაც პულსი არ ესინჯება, რა თქმა უნდა, ეს მათ ვერაფერს ვერ შემატებს. ერთი ნიუანსი, ეს სცენარი ჩვენთვის სავარაუდო იყო. თქვენ მოგეხსენებათ მაკეინის ინსტიტუტის ანგარიში და ბატონო, ვისაუბროთ ამ ანგარიშის ერთ საკითხს შევეხები ამ თვალსაზრისით ამ ანგარიშიდან და შემდგომ შეგვიძლია ეს ანგარიშიც გავშალოთ. ლორა თორნტონის მომზადებულ ანგარიში პირდაპირ წერია რჩევა, რომ უმაღლეს თანამდებობის პირები, უცხოელები არ უნდა შეხვდნენ ჩვენი ქვეყნის ოფიციალურ უმაღლეს თანამდებობის პირებს. აი ეს პრიმიტიულობა ამ ანგარიში ჩაიწერა ჯერ კიდევ 2024 წლის 2-8 სექტემბრის მდგომარეობით, როდესაც გამოქვეყნდა. შესაბამისად, ლორა თორნტონის მიერ შედგენილი ანგარიში, როგორც ჩანს, დაედო საფუძვლად იმ დამოკიდებულებას, უსამართლო, აბსოლუტურად გაუაზრებელ და აბსოლუტურად ქვეყნის ინტერესებისაგან
დაცლილ დამოკიდებულებას, როდესაც პრემიერს გაუუქმეს ვიზიტი. შესაბამისად, ეს სცენარი გაწერილია ლორა თორნტონის მომზადებულ ანგარიში, რომელიც მაკ-კეინის ინსტიტუტის ეგიდით მომზადდა და ამ ანგარიში გაწერილია ასევე სხვა სცენარებიც. ეს ანგარიში ჩვენ შეგვიძლია მთლიანობაში შევაფასოთ, როგორც სამოქალაქო არეულობის გზამკვლევი ოპოზიციისთვის და თუ თქვენი ინტერესი იქნება, შეგვიძლია ეს ანგარიშიც განვიხილოთ. Ახლა განსაკუთრებით საყურადღებო საკითხი ეს არის არჩევნების ლეგიტიმურობასთან დაკავშირებით გამოსათქმელი ეჭვები, პირდაპირ მითითება იმაზე, რომ გარკვეული კითხვის ნიშნები უნდა გაჩნდეს. ეს რამდენად დიდი საფრთხეა იმისთვის, რომ მართლაც საბოლოო ჯამში არ იქნეს აღიარებული ლეგიტიმურად არჩევნები. ჩვენ საზოგადოებას კიდევ რომ შევახსენოთ და მე შემიძლია თქვენს დაგიტოვოთ ეს დოკუმენტი ინგლისურ ენაზეც და ქართულ ენაზეც, რომელიც მომზადდა 28 სექტემბრის ფარგლებში 2024 წელს ლორა თორნტონის მიერ და კიდევ სხვა აქტორებიც ყავს ამ ანგარიშს, სადაც საგანგაშო საკითხებია პირდაპირ დასმული ოპოზიციის წინაშე. ჩვენ ამ ანგარიშს შეგვიძლია თამამად უწოდოთ სამოქალაქო არეულობის გზამკვლევი არჩევნების შემდგომ. აქ არ არიდებიან ტერმინს სამოქალაქო დაპირისპირებას, სამოქალაქო არეულობას არჩევნების შემდგომ. პირდაპირ არის გაწერილი, რომ სამოქალაქო არჩევნების შემდგომ ქართულმა ოცნებამ რომც გაიმარჯოს, რომელიც და რომც დადასტურდეს საერთაშორისო დამკვირვებლების მიერ, რომ ქართულმა ოცნებამ გაიმარჯვა, ჩვენ და საერთაშორისო საზოგადოება უნდა დავაკვირდეთ პროცესს და პროტესტს იმასთან დაკავშირებით, როგორ განვითარდება მოვლენები და როგორი დამოკიდებულება ექნება ხელისუფლებას პროტესტანტების მიმართ. თუ ეს გზამკვლევია, როგორც თქვენ ამბობთ, მაშინ რა პასუხი აქვს ოცნებას? ეს ხომ ყველაფერი საჯაროა. მაშინ რა საპირებს? გეტყვით. ეხლა ნახეთ, რას უნდა მივაქციოთ ყურადღება. ანგარიში წერენ, რომ იმ შემთხვევაში, რომც გაიმარჯოს ქართულმა ოცნებამ, რომც დადასტურდეს ეს საერთაშორისო დამკვირვებლების მხრიდან, ჩვენ უნდა დავაკვირდეთ პროტესტს. იმას კი არ ამბობენ, რომ ჩვენ უნდა ვაღიაროთ არჩევნები, მოუწოდოთ შემდგომი ნაბიჯების გადადგმა, გაგრძელება, ქვეყანაში მშვიდობის და სტაბილურობის შენარჩუნება. ამას კი არ ამბობენ. გამარჯვებისა და საერთაშორისო დამკვირვებლების მიერ ამის დადასტურების მიუხედავად, გამარჯვების, ჩვენ უნდა დავაკვირდეთ პროცესს. ეს არის პირდაპირი ფაქტია, ხომ, რომ 27 ოქტომბრისთვის ემზადება ოპოზიცია. ერთია და არა 26-ისთვის. ერთია ამის ვერბალურად თქმა, ჩვენ ყველამ ეს ვიცით, ოპოზიცია რომ ამისთვის ემზადება, როგორც ყოველ სხვა ჯერზე ეს ვიცით, თუმცა როდესაც მაკ-კეინის ინსტიტუტის ეგიდით ასეთი ტიპის ანგარიში იდება, ეს არის პირდაპირი მოწოდება სამოქალაქო დაპირისპირებისკენ. პროტესტი უკვე დანიშნულია. რა თქმა უნდა, მიუხედავად იმისა, რომ დადასტურებული იქნება, რომ ქართული ოცნება იმარჯვებს და რომელსაც დამკვირვებლებიც იტყვიან. რამდენად მასშტაბური შეიძლება იყოს ეს პროტესტი არსებული რეალობის გათვალისწინებთან? გასაგებია, რომ პარტიული აქტივი, ეს ლიდერები რადიკალური ოპოზიციის გამოვლენ და იტყვიან, რომ მათ გაიმარჯვეს რეალურად, მაგრამ არის შანსი, რომ საზოგადოების ფართო ფენები ჩაერთონ ამ პროცესში? ჩვენ იმის პასუხად თუ რა უნდა გააკეთოს მართლმა პარტიამ და მართლმა ძალამ, რა თქმა უნდა, ჩვენ ერთი მხრივ გვაკისრია ვალდებულება, რომ საზოგადოების სრული ინფორმირებულობა მოვახდინოთ და ჩვენ ამას ვაკეთებთ. საზოგადოებამ და იცოდეს, რომ დღევანდელი რადიკალური ოპოზიცია ემზადება არჩევნების შემდგომი დღისთვის, არჩევნების დღესვე დაიწყება სწორედ ეს მობილიზება. მათ იციან, რომ ისინი განწირულნი არიან ისტორიული მარცხისთვის, ამიტომ დაიწყება ეს ტალღა და ამ ტალღას, როგორც ამ ანგარიში ვკითხულობთ, ამ ანგარიში უნდა ჩაუდგეს საერთაშორისო მისიები, კონკრეტული ორგანიზაციები, მათ შორის საუბარია ევროკავშირსა და ამერიკის შეერთებულ შტატებზე. საუბარია იმაზე პირდაპირ, რომ უვიზო მიმოსვლის რეჟიმის გადახედვა უნდა მოხდეს და ასევე კონგრესმა უნდა დაიწყოს კონკრეტული გადაწყვეტილების მიღება. პირდაპირ წერია, რომ უნდა განახორციელონ მაქსიმალური მონიტორინგი, მონიტორინგი ბრჭყალებში, აქ საუბარია წნეხი ცესკოზე. ამიტომ ჩვენ ერთი მხრივ საზოგადოებას უნდა ვუთხრათ ეს ყველაფერი, მათ იციან, ძალიან კარგად ხდება ჩვენი საზოგადოება, ძალიან კარგად არის გათვითცნობიერებული უკვე აი ამ პოლიტიკურ პროცესებში. და მეორე, რა თქმა უნდა, ჩვენ ამ უსამშობლოებს არ მივცემთ არც ერთ სივრცეს უკანონობისთვის. ყველაფერს ექნება ადეკვატური სამართლიანი პასუხი იმისთვის, რომ ჩვენ შევინარჩუნოთ ჩვენ ქვეყანაში მშვიდობა, უზრუნველყოთ სტაბილური განვითარება და რაც თავარია, დაცული იყოს ქართველი ხალხის ნება. ის რომ მათ სურთ, რომ გარედან
მოხდეს საზოგადოების ნების ნებაზე ზემოქმედება, ეს არ მოხდება. ჩვენ უზრუნველყოფთ იმას, რომ ჩვენი ხალხის გამოხატული ნება იყოს დაცული და ჩვენი საზოგადოების აბსოლუტური უმრავლესობით განვაგრძოთ მშვიდობიანი დემოკრატიული განვითარება. ეს გასაგებია, მაგრამ დაუშვათ ოპოზიცია ვერ ახერხებს 27-ის შემდგომ რესურსის მობილიზებას ქვეყნის შიგნით. მაგრამ მათ აქვთ ქვეყნის გარეთ საკმარისი რესურსები. ჩვენ ნახეთ ბოლო პერიოდში შალვა პაპუაშვილმაც აღნიშნა იმ ათობით განცხადებაზე, რომელიც ხელოთვების განმავლობაში გაკეთდა, პლუს ამას ემატება შტატებიდან სანქციები, ემატება ძალიან მწვავე განცხადებები ევროკავშირიდან და როგორც ჩანს ეს პროცესი გრძელდება. ამ შემთხვევაში რას აპირებს ქართული ოცნების ხელისუფლება? თქვენ გაქვთ მოლოდინი, რომ დავუშვათ 27 ოქტომბრის შემდეგ ეს განცხადებები შეწყდება, ან ეს ქმედებები, რაც არის მაგალითად სანქცირება და ასე შემდეგ, ეს გაჩერდება? ასეთი მოლოდინი გაქვთ? ჩვენ მოლოდინი არ გვაქვს, რომ ეს შენელდება პირიქით, აი ამ სამოქალაქო დაპირისპირების გზამკვლევის თანახმად. ეს წნეხი უნდა გაიზარდოს, თუმცა ჩვენ მზად ვართ ყველა სცენარისთვის. ჩვენ მზად ვართ ყველანაირი სცენარისთვის, გვაქვს საკმაო გამოცდილება, გვაქვს კვალიფიკაცია, ყველა შესაბამისი უწყება და ჩვენი პოლიტიკური გუნდი, ჩვენი საზოგადოების აბსოლუტურ უმრავლესობასთან ერთად, ჩვენ მზად ვართ ყველა სცენარისთვის. რა თქმა უნდა, დღე არ გავა, რომ დავაკვირდეთ, მარტივი ანალიზი არის საკმარისი ამისთვის, რომ უცხოელი პოლიტიკოსი, მაღალი თუ დაბალი თანამდებობის პირი არ აკეთებს განცხადებას იმისთვის, რომ სალაპარაკო თემა შეუქმნას წვაწაღებულ ოპოზიციას. არ გადის არც ერთი დღე და აი ეს ანგარიშიც ამას ადასტურებს. აქედან გამომდინარე, ჩვენ რა თქმა უნდა ყველა სცენარისთვის მზად ვართ და სწორედ ამიტომ ქუძე კაცია საჭირო, რომ ჩვენმა საზოგადოებამ კიდევ ერთხელ უთხრას უარი ომის პარტიას და ჩვენ ერთად უზრუნველყოთ ჩვენ ქვეყანაში მშვიდობიანი და სტაბილური განვითარება. ჩვენ რა თქმა უნდა იმ დაშვებასაც განვიხილავთ, რომ რა თქმა უნდა ჩარევები კიდევ უფრო გაძლიერდება საზღვარგარეთთან, თუმცა ჩვენ გვაქვს ასევე ჩვენი ბევრი პარტნიორის იმედი მხარდაჭერისა, რომ სიმართლის მხარეს დადგებიან და შეძლებენ გაიაზრონ, რომ ეს არის ქართველი ხალხის ნება და ამ გადაწყვეტილებას უნდა სცენ პატივი. რა თქმა უნდა, ამას დაჭირდება ინტენსიური მუშაობა, ჩვენ ამას ვაკეთებთ, თუმცა ჩვენ დარწმუნებული ვართ, რომ საბოლოოდ ეს პროცესი მშვიდობიანად დასრულდება იმ რეგიონული გამოწვევების ფონზე, იმ საომარი ვითარებების ფონზე, რაც რეგიონშია. ამას დაჭირდება დრო, თუმცა რა თქმა უნდა ყველაფერი დასტაბილურდება. შევეხოთ არჩევნებამდე პერიოდს, იმიტომ რომ ეს სამოქმედო გეგმა, რომელზეც ახლა ვსჯელობთ გულისხმობს გარკვეულ ნაბიჯებს უშუალოდ 26 ოქტომბრამდე გადასაწყვეტს. განსაკუთრებით საინტერესოა მაგალითად გამჭვირვალობის კანონთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა დაეხმარონ მცხოველი მეგობრები კანონის დარღვევაში პრაქტიკულად არასამთავრობო ორგანიზაციებს. აი ამას როგორ აფასებთ? სხვათა შორის აქაც ჩვენ არაერთი ცრუ ინფორმაცია მოვისმინეთ, თუმცა ეს არასამთავრობო ორგანიზაციები ჩამოყალიბდნენ ანტიდემოკრატიულ ორგანიზაციებად. სახელი აქვთ თითქოს დემოკრატიული, თუმცა მათ არაფერი არ აქვთ საერთო ადამიანის უფლებების დაცვასთან და დემოკრატიულ პროცესებთან. სწორედ მათი მიწოდებული ინფორმაციები ხშირ შემთხვევაში ასახვას პოვებს ხოლმე შემდგომ შესაბამის გამოხმაურებებში და თქვენ გახსოვთ, რომ კანონს, რომელიც შეეხება გამჭვირვალობას, დაარქვეს რუსული და სადე საზოგადოების შეცდომას შეყვანა. ამ ანგარიშიც, თორნტონის მიერ მომზადებულ ანგარიშიც წერია, რომ თითქოს არასამთავრობო ორგანიზაციების წინააღმდეგ შეიძლება წარიმართოს ამ კანონის საფუძველზე გამოძიება და დააპატიმრონ კიდეც ცალკეული პირები, რაც სრული აბსურდია. ის, რაც არ წერია კანონში, წერენ ამას. ანუ შავზე ამბობენ, რომ ეს არის თეთრი და პირიქით. ორგანიზაციები ამტკიცებენ, რომ ეს არის პირველი ეტაპი ამ კანონის, შემდეგ მოხდება მათი ლიკვიდაცია, ამას ემატება განცხადებები ნაციონალურ მოძრაობასთან დაკავშირებით, რომელიც იგულისხმება გასამართლებაზე და შესაბამისად მთელი ეს გზავნილები თარგმნილი არის როგორც თქვენი ოპონენტების მიერ, რომ ოცნებას სურს გაუქმოს ოპოზიცია, გაუქმოს არასამთავრობოები და დარჩეს მარტო საკანონმდებლო ორგანოში. რას პასუხობთ ამ ბრალდებას? თქვენ გახსოვთ, რომ კანონის განხილვის პროცესის დაწყებისთანავე მათ დაიწყეს საუბარი, რომ ჩვენ დეტალებში არ შევალთ, ეს კანონი არის რუსული და მორჩა. ისინი მიზანმიმართულად არ შედიოდნენ შინაარში, ვინაიდან ისინი ცრუ ინფორმაციას ავრცელებდნენ და გახსოვთ ასევე თქვენ რამდენიმე თვის წინ ამ NGO-ების წარმომადგენლები
ჭალებში დემოკრატიული ენჯეების წარმომადგენლები როგორ ცრუ ჩვენებას იძლეოდნენ ჩვენი ქვეყნის წინააღმდეგ. ამაზე მეტი უსამშობლობა და ამაზე მეტი ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ მოქმედება არ არსებობს. შესაბამისად, ესენი ამბობდნენ ასევე იმას, რომ თითქოს მათ შეუწყვეტდნენ დაფინანსებებს. Ну, იყო ასევე ინფორმაციებიც, რომ ზოგიერთ ორგანიზაციას აშინებდნენ, რომ უნდა გამოხვიდეთ, გააპროტესტოთ, წინამდებ შემთხვევაში შეგიწყვეტთ დაფინანსებას. ამბობდნენ, რომ ორგანიზაციები აიკრძალებოდა. გავიდა ხომ პერიოდი კანონის მიღებიდან რამდენიმე თვე, ეს ორგანიზაციები მუშაობენ, ამ ორგანიზაციაში დასაქმებული პირები მუშაობენ და აკვირდებიან მათ შორის საარჩევნო პროცესს. ეს იყო ყველაფერი ყალბი ნარატივი, ეს იყო აღქმებით манипуლირება და თქვენ საკონსტიტუციო სასამართლოში წიხილეთ პროცესი, სადაც ახალგაზრდა იურისტებმა, საჯარო მოხელეებმა წარმოაჩინეს პოზიცია ღირსეულად და დაუმტკიცეს მოწინააღმდეგე მხარეს, რომელსაც მეთაურობდა პრეზიდენტი, ყოფილი მოსამართლეები, ყოფილი პოლიტიკოსები, რომ ისინი არ იყვნენ მართლები და სიმართლე იყო გამჭვირვალობის მხარეს და არა მათ მხარეს. დიახ, და შევეხოთ დღევანდელ ყველაზე აქტუალურ თემას. ალბათ ეს არის საარჩევნო სიები, ყველა ზუსტად იცით, ვინ გიპირისპირდებათ, აი რას ფიქრობთ ამ კონფიგურაციაზე, იმაზე თუ როგორ წარსდგა ოპოზიცია ამ მრჩევლის წინაშე უკვე დღის ბოლოს ყველა მონაცემის ახეზეა. ჩვენ ახალსახეებად გვასაღებენ პირებს, რომლებიც დრომოჭმული პოლიტიკოსები არიან, პოლიტიკოსები ბჭყალებში. საუბარი იმაზე, რომ ეს ადამიანები თითქოს რაიმე ფორმით ჩვენი საზოგადოების ინტერესს გამოხატავენ, მაგრამ მათ ჩვენი საზოგადოების არათუ ინტერესის გატარება არ სურთ, არამედ ქართველის ანტიპოდები არიან. მათ არაფერი აქვს საერთო ქართულთან და არაფერი აქვს საერთო ხალხის ინტერესებთან. გავიხსენოთ სააკაშვილის ბიძის ცნობილი ფრაზები, როგორ მოიხსენიებს ის ქართველებს, როგორ უღირსად მოიხსენიებს ეს ადამიანი ქართველებს. სააკაშვილი და მისი ბიძა, მათი ჩანაწერი ყველასთვის ცნობილია. გავიხსენოთ შემდგომ გვარამია, როგორ მოიხსენიებს კახელებს, გირჩი ჯაფარიძე საოკუპაციო ხასთან როგორ იქცევა და ამ ხალხმა როგორ შეიძლება ისაუბროს ან სამშობლოს სიყვარულზე ან პატრიოტობაზე, ხომ? თაღლითების, მევახშეების და სამშობლოს ინტერესების საწინააღმდეგო მოქმედი პირების ერთი დაჯგუფება. ეს არ არის რაიმე ღირებულებებს დაფუძნებული ცალცალკე პოლიტიკური იდეოლოგიის მქონე პარტიები. ესენი არიან დაჯგუფებები და ესენი არიან ერთიანი რადიკალური ნაციონალური მოძრაობის გამოვლინებები. შესაბამისად, შესაკრებთა გადანაცვლებით ჯამი არ იცვლება და მათ მოუწევთ 26 ოქტომბერს შეეგუონ წინასწარ მარცხს. მადლობა. მადლობა გადაცემის მონაწილეობისთვის. ანრი ოხანაშვილი პარლამენტის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა ბატონო.